შენ იცნობ ნოშერევან ნამორაძეს და თუგჯერა მისი ნათქვამის რომ დავით კოდუას ცემის მოტივი პირადი შურის ძიება იყო და მას ამაში არავინ ეხმარებოდა. მოგესალმებით, მე ნოშკე ნამორაძეს ვიცნობ, ოღონდ არა კოდუებიდან. მე ნოშკე ნამორაძე გავიცანი როგორც რუსთავიორის კორესპონდენტმა, მას შეოდესაც მან ბიგ ბენში ორ მხრივის როლის დროს დაჭრა თავის მეგობარი და ბიზნეს პარტნიორი კურცხალია და მაშინ მე როგორც კორესპონდენტი ვაკეთებდი სიუჟეტს, ეს არქივის კადრები გავიდა კიდევაც თქვენთან. კურცხალია იყო მისი მეგობარი და ასევე ბიზნეს პარტნიორი და ნოშკე ნამორაძეს ჰქონდა რაღაც გარჩევა. კურცხალიასთან, რომელიც შუა ცენტრში ჭავჭავაძეზე ორ მხრივ როლში გადაიზარდა, დაჭრილი იყო მაშინ. რაც შეეხება მეგობრობას, ის იყო მეგობარი დავით კოდუასი, ასევე მათ ჰქონდათ გარკვეული უთანხმოება ბოლოს. ერთადერთი რა ინფორმაცია შემიძლია მე მოგაწოდოთ არის ის, რომ ნოშკე ნამორაძეს დღეს გამოძებისთვის პირველი ჩვენება არ მიუცია. არჩევნების შემდეგ მან არაერთი ჩვენება მიცა დავით კოდუას წინააღმდეგ და ის ამ ჩვენებებში ირწმუნებოდა იმაში, რომ დავით კოდუასთან ჰქონდა რაღაც გარკვეული ბიზნეს დავა და შემდეგ უკვე დაიკითხა კიდეც ირაკლი ზაქაიძე ამ საქმესთან დაკავშირებით და არა მხოლოდ რამდენიმე მოწილე ბიზნეს პარტნიორი მათი რის შემდეგაც მათი დაკითხვების და გარკვეული დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ საქმე აღარ მიეცა მსვლელობაში. ასევე მე ერთ-ერთ გადაცემაში ვნახე ნოშკე ნამორაძის მეუღლე, რომელმაც გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რაღაც გარკვეულ მანქანასთან დაკავშირებით და მე მხოლოდ იმიტომ რომ მაინტერესებდა ეს ინფორმაცია გადაამწმე და გავიგე რომ ეს მანქანა შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე იმყოფება, იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზეც რომელიც მინისტრიც არის ბატონ ჭიკაიძე და არავის მანქანა პირად საკუთრებაში არ მიუქცევია, რაზეც საუბრობდა ნოშკე ნამორაძის ცოლი. მე მაინც მინდა რომ ეს დავაზუსტო, შეიძლება მას უბრალოდ ინფორმაცია არ აქვს და მივაწოდებ ამ ინფორმაციას, ანუ შეიძლება ვიღაცა მოატყუა რომ ვიღაცამ პირად საკუთრებაში მიაქცია ეს მანქანა. ამ დავების შესახებ იყო სულ საუბარი და თბილისი ძალიან პატარა, ამის შესახებ ალბათ ძალიან ბევრმა იცის, მაგრამ ის რომ ნოშკე ნამორაძე იქ იყო ცოტათი საეჭვოა, იმიტომ რომ ნოშკე ნამორაძე არის დათოკოდვას ბავშვობის მეგობარი, არაერთხელ ყოფილა სახლში და გამორიცხულია, ძიძამას იცნობდა. არასაბულია რომ თან ის ამბობს რომ ის იყო მარტო. ხო, ნახე, მარტო რო არ იყო, უკვე ვიცით. რამდენად ტოვებს დაბიჭებას, რაც ჩვენ ნახეთ ფოტოები რამ მდგომარეობაშია დავით კოდუა. არა, არა, უამრავი თვითმხილველი არსებობს, რომ რომლებიც იყვიან, რომ მესმის და თან უამრავი თვითმხილველი არსებობს, რომლებიც იყვიან და თან აღწერილობა ამ ადამიანების შავი ყოველს ერთნაირი ჩაცმულობა, კი არ დაემთხვან ფერებში კი არ იყოს მხოლოდ დამთხოვა, ერთნაირი ჩაცმულობით ადამიანები, ელექტროშოკებით. Ну, машин გამოდის რომ დღეს ჩვენ ვაღიარებთ, რომ ან 90-იან წლებში დაუბრუნდით, სადაც ძალიან კარგად სხვადასხვა უბნის წარმომადგენლები პოლიციის ქვედა დონესთან აგვარებდნენ, მაგალითად ვერელები მთაწმინდელებს რომ უკაცრავად და დაჩაცხრილავდნენ, აგვარებდნენ იქვე ადგილობრივ პოლიციაში რომ მათი გაქცევა ადგილად მომხდარიყო, ან მაშინ ცოტათი სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. თუმცა რას გულისხმობ ცოტათი სხვა რაღაცაზე, ნანუკა, შენ როგორ ფიქრობ, მაშინ რა შეიძლება იყოს ამ ასეთი დაუნდობელი ფიზიკური ანგარიშსწორების მიზეზი? შეიძლება ეს უკავშირდებოდეს მაგალითად შენს მეუღლეს ერეკლე კოდუას, რომელიც ბრალდებულია, რომელიც ძებნაშია და რომელსაც ბრალი ბოლოს დაუმძიმდა ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტთან დაკავშირებით? მე გეტყვით, თავისთავად ეს ფაქტი მაინც ირიბათ უკავშირდება ირაკლი კოდუას, იმიტომ რომ ირაკლი კოდუას სამსახურის მიერ იყო ნოშკე ნამორაძე დაკავებული. მე არ ვიცი, მე ვერ დავიწყებ ახლა აქ საბრალდებო ნაწილზე საუბარს, მე არ ვიცი აქ, ანუ და არც ვიცი ამ საქმის დეტალები და სწორედ ამის შემდეგ გაფუჭდა ურთიერთობა მეგობრებს შორის, დათოსა და ნოშკე ნამორაძე შორის ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობებიც აირია. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუშვა რომ ნოშკე ნამორაძე ჩვენება დღეს პირველად არ დაუწერა, ის ჩვენებებს წერს 1 ოქტომბრის შემდეგ და დღევანდელი უწყება იყო დაინტერესებული ამ საქმის გამოძიებით, ძალიან იყო მცდელობა, მაგრამ სხვა ბიზნეს პარტნიორებიც არსებობენ, რომლებიც მათ სხვა მტკიცებულებები წარადგენს, რის გამოც საქმის არალჟვა მოხდა. მაგრამ არის რაღაც კითხვები, რაზეც უბრალოდ პასუხებია საინტერესო. ერთი ეს არის რომ დღეს შინაგან საქმეთა სამის რომ გავრცელა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ არც ერთი კამერა იქ არ არის, სადაც მომშემთხვევის ადგილი მოხდა. თუმცა მე ჩემმა მეუღლემ ამ შემთხვევაში, რაოდენობრივად ესეც ერეკლე კოდუას მეუღლის სტატუსი წარმოადგენა, მხოლოდ პირველად წარმოადგენა სამ სტატუსს ესე საჯაროდ. თქვა რომ ოპერატიული შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის მიმეწოდებინა ეს რუქა. ეს არის რუქა, მარკერებით მონიშნული არის ყველა ის ვიდეო კამერა, რომელიც გადაიღებდა მომხდარს და თან ძალიან კარგად. მან ასევე თქვა ყოფილმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილმა თანამშრომელმა ამ შემთხვევაში, როგორც ოპერატიულმა მუშაკმა ერეკლე კოდუამ და პოლიტიკური სიმპათიები ჩვენ ამ ადამიანის მიმართ გვაქვს თუ არ გვაქვს, ამ უწყებაში ყველა აღიარებს რომ რაც იცის ეს ოპერატიული სამზებრო სამსახური მან ძალიან კარგად იცის, მათ შორის ამასაღებრო დღევანდელ უწყებაშიც. ასევე თქვა რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის გადამეცა კონკრეტულად ვიდეო თვალის კონკრეტული ახლოდან გადაღებული სურათები. ეს არის ტაო პრივატ ბანკი, ეს არის GPC, ეს არის ტრენდი მაღაზია, ეს არის ქუჩაში დაყენებული კამერა სათვალთვალო, ეს არის PSP და ეს არის კიდევ ერთ-ერთი რესტორანი, რომელიც მდებარეობს იქ. ანუ 8 ვიდეო თვალი არსებობს და ძალიან მარტივია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საქმე
ამუხლი თაღიძვრება, იმიტომ რომ ეს არის მესმის რომ ეს ტექნიკური დეტალია, მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანია წელზევით მიყენებული ზიანი, რომელიც არის ჯგუფური თავდასხმა და ძალიან მნიშვნელოვანია შინაგან საქმეთა სამინისტროს საიწაიყვანს. ახლა ამის და მიხედვით უკვე უფრო გამოჩნდება დეტალები. ანუკა აიშენ პირდაპირ ამბობ, რომ იქ არსებობს კამერები, რომლებსაც შეეძლო ეს ყველაფერი რა მოხდა დღეს დაიფიქსირებინა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენ ჯერ ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს, როგორც კამერები არ არის დაყენებული და ამიტომ შესაბამისად მასალა არ არსებობს. აქედან გამომდინარე, რამდენად ენდობი შენ საერთოდ გამოძიებას და გამოძიების ყველა ოფიციალურ ვერსიას დაიჯერებ საბოლოოდ? ერთი რაც მინდა ვთქვა, რომ ის არის, რომ დავით კოდუა სამეს 4 წლის შულთან ერთად არავინ არ ფიქრობს, რომ მე ხა ამ თამით სპეკულაციობ და არავინ არ ფიქრობს, რომ ვინმეს გულის აჩუყებას ფიქრობ. არა, ეს არის ფაქტი, ფაქტი, რაც მოხდა დღისით, მზისით, შუა აბაშიძეზე, იქ სადაც ადამიანები თავისუფლად მოძრაობენ, ელექტროშოკებით შეიარაღებული თავდასხმა მოხდა. ერთი არის, რომ ჩვენ ვართ ან 90-იან წლებში და ორმხრივი სროლები ამ ქალაქში დაიწყება და ფაქტობრივად ესე გამოდის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აღიარებს, რომ ნოშიკო ნამორაძე რომ არ ჩაბარებულიყო, მათ კამერებიც კი ვერ იპოვეს შუა ქუჩაში. რა კამერა და ჩვენ აღიარებთ რომ ორმხრივი სროლების დრო დაიწყო. მეორე არის ის რომ ბევრი კითხვაა რომლებსაც პასუხი და ყველაზე მთავარი არის ბრალი მუხლი რა მუხლი წაეყენება ნოშიკო ნამორაძეს, რამდენი ხანი წელი რამდენი წელი მოუწევს მას პატიმრობაში მყოფნა და შემთხვევით ხომ არ აღიძრება საქმე მსუბუქი დაზიანების მუხლით ან კიდევ რაღაცა სხვა მუხლით. ამ დეტალებს აქვს არსებითი მნიშვნელობა და მე მინდა ვუთხრა ყველა ადამიანს რომ მე მესმის გარკვეული ადამიანების რაღაცნაირი დამოკიდებულება ამ თემების მიმართ და ბევრს დღეს აქვს შურისძიების მოტივაცია და ის მოტივაცია რომ ბევრი ფიქრობს რომ დაკავებულია სოდის მიერ ადრე წარსულში და აქვს რაღაცნაირი სხვა დამოკიდებულება. ეს არის ეშმაკის ბორბალი და თუ ამ ეშმაკის ბორბალზე ვიტრიალებთ, დამერწმუნეთ რომ ეს იქნება